სალამი ყველას, ორწამიანი ვიდეო არის, უბრალოდ ეს რომ ამის დოკუმენტაცია რო არ მოვახერხო, შანსი არ არის. მოკლედ ვეჩხუბებით პიგმალიენს, რომელიც 9 მოგებაზე არის, თქვენ ვერ ხედავთ მე რამდენზე ვარ. მანიჩი აქვს, რომელიც ძალიან ძლიერი არის და 120 დამწავს, ოკეი, 120 უკვე სუსტი არის, უკვე ძლიერია ჩემთვის, იმიტომ რომ შილდები არ მაქვს. ასევე აქვს გამახსული ბოლომდე ყველაზე ძლიერი snow globe, რომელიც გამყინავს და მე ერთხელ თუ გამყინავს, всё, ვეღარაფერს ვეღარ ვიზავ. ასევე ყველაზე მთავარი რაც არის money furnace, რაც ნიშნავს, რომ დააგროვა თამაშის განმავლობაში, რაც უფრო მეტი ფული ღირს ეს money furnace, მით უფრო მეტი წვავს. ასევე მოჯადოებულია ცეცხლოვანით, ანუ 500 დამწავს. ეს თამაშის განმავლობაში, როგორც კი კომბატი იწყება, უორმაგებს value-ს, რაც ნიშნავს, რომ ამის დაწვა გაიზრდება 1000-მდე, როგორც კი ჩხუბი დაიწყება. და ანუ ესეც ის არის, რა ქვია, მნიშვნელობა არ აქვს. ეხლა ჩემი მუღამი რა არის? ამან ერთხელ თუ გაისროლა ეს money furnace, ერთხელ მაინც თუ გამარტყა, მკვდარი ვარ, იმიტომ რომ 1000 დაწვა ზუსტად 4 წამში მომკლავს მომენტალურად, ვერაფერს ვერ ვიზავ. მაგრამ არ გაუმართა ამ ღორს, რომ მოპირდაპირე მხარეზე მე ვიჭექი. ჩემი ბილდი, რომელიც აი ერთი 6 თვეა მინდა რომ გამომივიდეს, არის სრული ყინვის ბილდი. პირველი. Damage. Ice Claw. ყინავს სამცალ items, როგორც კი შეევსებს cooldown-ზე და ყოველ გაყინვაზე 120 damage ემატება. მორჩა. მეორე, Frost Totem-ი. ეს არის quest-ის item-ი, რომ რაღაცეები უნდა გააკეთო, რომ აი ეს ability-ები რომ ემატება, რომ შეასრულო რა. და დაჟე ბოლომდე შესრულებული არც მაქვს. Freeze ერთი item-ი, მარტივად. ოღონდ multicast-ი აქვს. ერთ გასრულაზე ორჯერ აქტიურდება, ორჯერ ისვის, მეტი არაფერი არ არის, მაგრამ ყინავს. შემდეგი. მოჯადოებული Sands of Time-ი. არაჩვენებს რატომღაც, მაგრამ მოკლედ ასლოუებს, ესეც იგივენაირი quest-ის item-ია როგორც ეს. ერთი და იგივე კატეგორიის item-ია, უბრალოდ მოჯადოებული არის და slow-სთან ერთად, რომელიც ნორმალური item-ის, ანუ base შესაძლებლობა არის, ასევე ყინავს. და მეხმარება, იმიტომ რომ multicast-ი არის ესეც. მოჯადოებული scales. ორი წამით ჩარჯავს ყველა items. ნუ პირობა ისა აქ, რომ გვერდით item-ები უნდა დაჩარჯოს, მაგრამ თუ თანაბარი რაოდენობის დაბალანსებულად არის item-ების რაოდენობა ჩემ დაფაზე, ყველა items ჩარჯავს, რაც ნიშნავს, რომ ყველა item-ი დამეჩარჯება ყოველ 3.4 წამში, ორი წამი მომემატება ყველა items. მაგრამ შეამჩნევდით, ყველა item-ი არის მოჯადოებული. ასევე მოჯადოებები ცოტა ზოგი უცნაურია, deadly ეხა კარგი არის, crit chance-ი აქვს და შეუძლია დაკრიტოს, მაგრამ მაინც გამიზნულად შევეცადე მომეჯადოებინა. რატო? Atmospheric sampler-ი, ეს არის ჩემი საყვარელი item-ი განსაკუთრებით ამ ბილდზე და კონკრეტულად ეს რო ამომივიდა, მაგიტო შევეცადე, რომ გამყინვალი ბილდი გამეკეთებინა. როდესაც გამოიყენებთ მოჯადოებულ ან ფრინავ items, ფრენის საშუალება არ მაქვს დიდად. მოჯადოებული item-ების მაქვს. დაჩარჯე ორი სხვა item-ი ერთი წამით. რატო არის ეხა ეს მნიშვნელოვანი? იმიტომ რომ ყოველ ამის დაჩარჯვაზე, რომელიც პირველი უნდა გააქტიურდეს, ორი წამით, ასევე ერთი წამით ჩარჯავს. ამასთან ერთად კიდევ ერთი skill-ი მაქვს, რომ როდესაც მარჯვენა items გამოიყენებ პირველ 4 ჯერზე, ასევე freeze items დაჩარჯავს. სამი მნიშვნელოვანი item-ი ყველა freeze item-ი არის ჩემი. რაც ნიშნავს, რომ ერთხელ თუ გავარდა ეს, ნახოთ რა მოხდება. მოძრაობა გინდოდა შენ, როგორც მახსოვს, გინდოდა რომ დაგეწვი, მაგრამ არ გამოგივიდა, იმიტომ რომ წინული აკაუნტერებს ცეცხლს. მადლობა ყველას ამ წუდა, არ ვიცი რამდენი ხანი ვილაპარაკე, მაგრამ როგორც კი ერთხელ გააქტიურდა, არაფერი კიდე უნდა ვუყუროთ. ჩა cooldown-ი არაფერს არ აქვს. ყინვა, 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 ყინვა და მეხნა პატრონი. მადლობა დალაიქი, დასაბსკრაიბე და შეიძლება შორტი იყოს, 100-ზე არა ვარ, მაგრამ უნდა დავდო. უნდა ნახოთ ეს დიდება, უნდა ვიღაცამ ნახოს. მადლობა დიდი. რას ქვია? ორი წამი. დამიბრუნდით უკან. Continue. There it is. The rising sun of perfection. Gold victory. ბოლო ფაითი იყო ეს ჩემი. ბოლო. იდეალური გამარჯვება. იდეალური არა იმიტომ რომ მანამდე წავაგე, მაგრამ გოლდით საკმარისია და რამდენ რანგზე ავალთ, აბა? ერთი სრული დივიზიით ავხდით. მერე ვინმე მეტყვის ბაზარის გოუთი არ ხარო. ახლა უკვე მადლობა, ნახვამდის, დასაბსკრაიბეთ, იმედია მოგეწონათ ეს პატარა კლიპი. უღრმესი მადლობა. დროებით.